Rustaveli, metalurgebi, kartuli, metalurgiist, khesagnishnaven, finansuri, krizisisa da mudmivis sasamartlo davebis, shemdeg dges, karkhanashi 1400-de tanamshomeli mushaobs. Saubleo tarikhtan dakavshirebit Rustavis Polodis direktorma magali professionalizmise da samsakhurebrivi movaleobis shesrulebistvis, sapatios sigelebit puladi jildoti da sva prizebit sazarmos zarmatebuli tanamshomlebi daajildova. Kristina Aslamazashvili da David Badagadze imqopebodnen dges metalurgiul karkhanashi. Zustat samotzeuxit listin amket levshi pirveli poladi miigres asormotzatit onanadnobi marteni samkroshi dasakmebulma mushebma chamoasxes shemdeki ak milsaglinavi samkroda bzmedial shenda shedegat karkhana struli tsiklis metalurgiuli satsarmo gaxda meotse saukunis bolos momxtari politikuri da ekonomikuri protsesebis gamo metalurgiuli giganti ganadgurebis saptxis tsinashe dadga gasul tsels ki administratsia izulebuli gaxda asobit adam Miani სამსახურებიდან გაეთავისუფლებინა. Dres საწარმოში მხოლოდ 1400-მდე მეტალურგი მუშაობს. 90-იანი წლების განმავლობაში მოხდა დეინდუსტრიალიზაცია და ეკონომიკური ვარდნა და დღეს მაგ ეტაპიდან შთამომავლობით მიღებულ სიზნელებს ვებძვით. Шашандели цели საკმაოდ ძნელი იყო, იმიტომ რომ სოფლიოს ბაზაზე ფოლადის ფასების უპრეცედენტო ვარდნა მოხდა. დღესდღეობით თითქოს ეს ფასები დასტაბილურდა და ყოველდღიურად ვშრომობთ იმისათვის, რომ ქარხანა აღვადგინოთ და მივცეთ მას პირველადი სახეობა, როდესაც ქარხანა აწარმოებდა ფოლადს სრული ციკლის მეტალურგიული ქარხნის რეჟიმში. Metalurgiuli karkhnis khemzghvaneloba irtsmneba rom administratsia satsarmos akhal sitsotskhle shesdzens da poladis tsarmoebis metalurgiuli industriis saamaqo da khangzlev traditsias ganaakhlebs kartuli metalurgiis dghestan dakavshirebit satsarmos khemzghvanelobam tslebis manzelze gamochenili professionalizmisa da samsakhoreobrivi movaleobis ketels indisierat shesrulebistvis karkhnis tanamshromlebi poladi tankhit da prizebit daajildova პირველში მეულოცო ყველა მეტალურგს დღევანდელ დღეს უდიდესი დღე არის მეტალურგიისთვისაც და რუსთავისთვისაც. მე რაც შემეხება მუშაობ 5 წელია. მეტალურგია ალბათ ჩემთვის სამსახურია და ყველა ჩვენთაგანი ვიბრძვით იმისთვის რომ განვითარდეს მეტალურგია და წინ წავიდეს. ფაქტიურად ჩემ თვალწინ მთელი საამქროს გადაიარაღება თუ რამ ხდებოდა ყველაფერი მედიოდა და ახლა დღეს ჩვენ გვექნება საკუთარი ფოლადი, ჩვენ გვექნება საკუთარი ნამზადი რის საშუალებითაც ჩვენ შეგვეძლება ძალიან დიდი რაოდენობით მილების გამოშვების საშუალება, უნაკერო ცხლადნაგლინი მილების, რომელთა მოთხოვნაც მსოფლიოში ყველგან არის. დღესვე ქარხნის მენეჯმენტმა რუსთავის მთავრობას, ბიზნესმენებსა და მეტალურგიის დარგის სპეციალისტებს ქარხანაში მიმდინარე პროცესებზე მოკლე პრეზენტაციაც წარუდგინა. ქარხნის ხელმძღვანელობა აცხადებს, რომ მასშტაბური რეკონსტრუქციისა და განვითარების ახალი კურსის პირობებში თანამედროვე ქარხანა შეიქმნება, რომელიც მაღალი ხარისხის პროდუქციას არამარტო ქართულ, არამედ მსოფლიო ბაზარზეც გაიტანს. მიმეჩნია, რომ პრეზენტაციიდან გამომდინარე, რომ სწორი ხედვებია ჩამოყალიბებული და შემოდის ახალი ტექნოლოგიები, რომელიც მეტალურგიულ ქარხანაში გამოშვებულ ნაწარმს უფრო კონკურენტულ უნარიანს გახდის და პროდუქცია, რომელიც გავა ექსპორტზე და თავის ადგილს დაემკვიდრებს მსოფლიო ბაზარზე. დღეს ქარხანაში არ მატურა უნაკერო მილები, თუჯის ხმულები, ლითონ კონსტრუქციები, მექანიკური დეტალები და კიდევ რამდენიმე სახეობის პროდუქცია იწარმოება. ქარხანაში იმედოვნებენ, რომ წარმოების მოცულობის გაზრდით საწარმო მსოფლიო ბაზარზე პოზიციას გაიმყარებს და 2021 წლისთვის მისი სრული ამუშავებაც მოხერხდება.